საქართველოს პრემიერ-მინისტრს შენების მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი მოუწოდებს დაფიქრდეს, ვის სასახელებს გორში დღეს მერობის კანდიდატად. სოსო ვახტანგაშვილის განცხადებით, კოტე თავზარაშვილი იმ გუნდის წევრია, რომელიც მოქმედი გამგებლის და მათი მერობის კანდიდატის საბოტაჟს სახდენდა და მუნიციპალიტეტის სოფლებში ჩავარდნილი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე პასუხისმგებლობა სწორედ მას ეკისრება. ვახტანგაშვილმა აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა განცხადება. Როდესაც გორში დაახლოებით 800-მდე ოჯახი იყო უმძიმეს მდგომარეობაში, არ იქნა გადაუდებელი და მყისიერი რეაგირება საკრებულოს მხრიდან მოხდენილი ამ ფაქტთან დაკავშირებით და მხოლოდ და მხოლოდ 19 ივნისს, ანუ ორი კვირის დაგვიანებით იქნა მოწვეული საკრებულო, მაშინ როდესაც სასწრაფოდ იყო ტენდერები გამოცხადებელი და ამ პირდაპირ ვთქვათ შესასრულებელი სამუშაოები. ამავე დროს მინდა შეგახსენოთ ის ფაქტიც, რომ 2016 წელს ასევე ქარიშხალის დროს უამრავი ადამიანს, რომელსაც სტიქიური უბედურებით მიადგა ზარალი, დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში არ იქნა მოწვეული და გატარებული გადაუდებელი ღონისძიებები საკრებულოს მიერ, რაც პირდაპირი საბოტაჟის ნიშნებით შეგვიძლია რომ შევაფასოთ. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საქართველოს პრემიერ-მინისტრს, კარგად დაფიქრდეს 6 საათამდე, ვის წარდგენას აპირებს ქალაქ გორში. ჩვენ ვთვლით, რომ ყველაზე ღირსეულს დაასახელებს საქართველოს პრემიერი დღეს გორის მერობის კანდიდატად. რაც შეეხება ბატონ სოსო ვახტანგაშვილის განცხადებას, რომ ვიღაცა და მათ შორის ჩვენი მერობის კანდიდატი საბოტაჟს ეწეოდნენ ბატონ დავითონიაშვილის ჩვენი პოლიტიკური კონკურენტის მიმართ, ეს არის სრული აბსურდი. პირიქით მართველი გუნდის მხრიდან ბატონ დავითონიაშვილს მთელი ამ მართველობის მანძილზე, როცა ის რაიონის გამგებელი იყო, ჰქონდა სრული მხარდაჭერა და უპირობო ნდობა გამოცხადებული მართველი გუნდისგან, რომელიც სამწუხაროდმა პრაქტიკულად გააცამტურა და პოლიტიკურ ბუნკერში გადაყარა. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური აუტიზმი არის ძალიან ცუდი ნიშანი და თხოვ პოლიტიკოსებს კარგადა გაიხსენონ არც თუ ისე შორეული წარსული, როგორი მხარდაჭერა ჰქონდა მართველი გუნდისგან ბატონ დავითონიაშვილს, პირიქით სწორედ მან უგანა მართველ გუნდს და დაუპირისპირდა როგორც პოლიტიკური ოპონენტი.